მობძანდი ქეთი. როგორ ხარ? კარგად, როგორ ხარ? მოგესალმები შინაურულად. შინაურულად. მე მაინც მასწავლის ბიბლიასთან ურთიერთობის რაღაცა ელემენტარულ ამბანო ჭეშმარიტებას, რომ ის უნდა შეიგრძნო. ხო. დასაკვირველია. ეს ძალიან კინოში ეს ორმაგად რთულია, მე მგონი, ვიდრე ლიტერატურულ ნაწარმოებში. ყველა იმ ტრადიციას, რაც ქრისტიანობას ეკადრება და აი ამ წმენის და წმენასთან დამოკიდებულების იმ პირველ საფეხურებს ის იმდენად მტკიცედ იცავდა ოჯახში, რომ ამისგან შორწასვლა იყო შეუძლებელი. სხვაგვარად ჩვენ დავიკარგებით, ალბათ ჩვენი პიროვნებაც დაიკარგება, ჩვენი საზოგადოებრივი მეც დაიკარგება აუცილებლად, იმიტომ რომ ქართული კულტურა, ეროვნული კულტურა ამაზე დგას და უნდა იდგას, ხომ მართალია.